სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტი ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ისე უნდათ რო აქციონ ერთმანეთ შორის კინკლაობის თავარ პოლიგონად. ქართული ოცნების ინტერესია რომ იმ დამოუკიდებელმა პარტიებმა რომელმაც მათ აიძულეს შარმიშელის დოკუმენტზე ხელის მოწერა ამ ჩვენ მოგვისმოს ველი საპარლამენტო მუშაობის ხოლო ნაცმოძრაობის ამოცანაა რომ ისე ვიძახოს რომ მე ვარ დიდი მე ვარ მთავარი მე ვარ ასეთი მე ვარ ისეთი ერთიც და მეორეც ემსახურება იმას რომ თავისი მონოპოლიური მდგომარეობა უმრავლესობასა და ოპოზიციაში დაიცვას ამიტომ სამარცხვინოა ისიც ის რომ მე თვითონ მოვედი სესიაზე და დაკეტილი იყო სლომათა დარბაზი დალუკული დამხდა მე როგორც პარლამენტის წევრს და პირდაპირ გეუბნებით არც ერთს არც მეორეს არ მივცემ შესაძლებლობას ერთმანეთის კინკლაობას მოანდომონ საპარლამენტო მუშაობა და არ იყოს ამ საპარლამენტო სივრცეში საუბარი ხალხის პრობლემაზე დღეს უმუშევრობაც დღეს ეკონომიკური პრობლემებიც დღეს უამრავი შიერი ადამიანი ყავს ქვეყანაში იმიტომ რომ ამ ორ პარტიას შორის ძიძგილაობას გადაყვა ქართული პოლიტიკური სივრცე და პირდაპირ გეტყვით მედია საშუალებებსაც სანამ თქვენ არ დაიწყებთ გაშუქებას უფრო აქტიურად იმ პრობლემების რომელიც აწუხებს ხალხს და არა იმ პრობლემების რომელიც აწუხებს პოლიტიკურ ელიტებს მანამდე ჩვენ გვექნება აი ეს პრობლემა ჩემი ამოცანა თქვენთან ურთიერთობაშიც ყოველთვის იქნება რომ შეგახსენოთ მედია საშუალებებზე ვამბობ ახლა შეგახსენოთ რომ საქართველოში 100000-ზე მეტი ბავშვი არის მშიერი მილიონზე მეტი ადამიანი არის ან სოციალურ დაუცველი ან პენსია აქვს მას დანიშნული 100000 ჩემცირდა სამუშაო ძალა და მიდიან და მიემგზავრებია ხალხი გარბის ქვეყნიდან იმიტომ რომ ლუკმაპური არ აქვს და დამერწმუნეთ 10 წუთით ადრე 1 საათით ადრე დახურავს თუ არა სასესიო დარბას ქართული ოცნება ნაცმოძრაობის გამო და ნაცმოძრაობა გვერდითაკარებიდან შევა პარლამენტში თუ წინითაკარებიდან შევა ეს ხალხს არ აინტერესებს ხალხს აინტერესებს შიმშილი სტრატეგია აღმაშენებლის ჩვენი პოლიტიკური გუნდის პარლამენტში შემოსვლის მთავარი მიზანი არის შარმიშელის დოკუმენტის შესრულება. იმისათვის, რომ საქართველოს გააგრძელოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და დელეგაციაზე ჩამოდის ამერიკიდან და ევროპიდან სწორედ ამ დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ. დიახ, ჩვენ იმ 15-მა ადამიანმა, ვინც ხელი მოაწერეთ შარმიშელის დოკუმენტს, ვაიძულეთ ქართულ ოცნებას სასულიყო დათმობებზე, მარცხი ეღიარებინა და ხელი მოეწერა ამ დოკუმენტისთვის. ძალიან მწუხარ, რომ ნაციონალური მოძრაობა არ აღწერს ხელს. მე არ ვიცი, რა მიზნით შემოვიდნენ პარლამენტში, თუ ისინი შარმიშელის დოკუმენტს არ უერთდებიან. ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ თავარი ქვაკუთხედი ჩვენი მუშაობის არის გავასოროთ ქართული დემოკრატიის თავარი ფუნდამენტი და მოემზადოთ რეფერენდუმისთვის, როდესაც ხალხმა უნდა გადაწყვიტოს რიგარეში არჩევნები. შესაბამისად, ჩვენ არათუ დოკუმენტს მოვაწერეთ ხელი, არამედ გარკვეული, ასე ვთქვათ, აი ამ ფაზისთვის ფრაქციასაც კი დავარქვით შარმიშელის რეფორმების ჯგუფი იმისათვის, რომ გამოვხატოთ და ხაზი გაუშვათ მიზანს, რატო ვართ პარლამენტში. და ხალხის ხმა პარლამენტში ნიშნავს სწორედ ამ რეფორმების შესრულებას პირველ რიგში. ამიტომ დანარჩენი უკვე გადაწყვიტოს ნაციონალურმა მოძრაობამ, ადრე თუ გვიან მე ვფიქრობ, რომ ყველა ამ კანონპროექტის განხილვაში ისინი ჩაერთვებიან და მათი ხმები საჭირო იქნება საკონსტიტუციო ცვლილებებისთვისაც, საარჩევნო რეფორმისთვისაც და ყველა სხვა საკითხისთვის. დანარჩენი ყველა პარტია ანგარიშში ვალდებულია ხალხთან. მე როგორც სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი ჩვენი გუნდის სახელით შემიძლია ვიკითხოთ ანგარიში ვალდებული ვარ ხალხთან და ამიტომაც მოვაწერე ხელი